რუსთავში ლევანიძის ქუჩაზე ახალი საგზაო ინფრასტრუქტურა მოეწყო. აფხაზეთისა და ლომოურის ქუჩების დამაკავშირებელ ახალ გზაზე პროექტის ფარგლებში 3996 კვადრატულ მეტრ ფართობზე ასფალტის საფარი ტროტუარები, სანიაღვრე სისტემა და 950 მეტრის სიგრძის ბორდიურები მოეწყო. ლევანიძის ქუჩაზე საგზაო ინფრასტრუქტურა დღემდე არ არსებობდა. პროექტი რუსთავის ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა. რუსთავში დავასრულეთ მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ლებანიძის ქუჩის გზის მშენებლობას ეხებოდა. ეს არის შიდა საუბნო სივრცე და ქალაქის განვითარებისთვის აუცილებელია როგორც ცენტრალური ქუჩების, ასევე შიდა საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და განვითარება. მნიშვნელოვანი პროექტია ქალაქისთვის, რადგან აღნიშნული ტერიტორია ფაქტობრივად იყო კეთილმოუწყობელი, შეუძლებელი იყო გადაადგილება განსაკუთრებით წვიმიან ამინდში და ასევე მნიშვნელოვანია, რომ მოხდა დაკავშირება აფხაზეთის ქუჩის და ლომოურის ქუჩის, რითაც განიტვირთება ცენტრალური ქუჩები.